გუშაჩი როგორც სხვა უმრავლეს ქალაქებში ერთ-ერთი ის პრობლემა არის რომ ახალგაზრდებისთვის არ არის გასართობი ადგილი მაგალითად არ არის კაფე ერთი რითიც ახალგაზრდები ერთობიან ხოლმე ეს არის საღამოობით სეირნობა სტუმარი რომ მოგივა ადამიანს ვერსად ვერ წაიყვან და ვერსად საღამოს გამოიყვან ერთის ასეირნოთ მეტი არაფერი კეთდება და რაღაც რო გაკეთდეს ამისთვის საჭიროა თვითონ ახალგაზრდებმა გამოიჩინონ ინიციატივა და ახალგაზრდებისგან წამოვიდეს ის მოთხოვნა, რომ რაღაც გაკეთდეს. ჩვენ გვინდა ის და დიდი სურვილი გვაქვს, რომ ახალგაზრდები ჩართოთ რაღაცაში ინტერესი გამოჩინოთ და შემეცნებითი ღონისძიებები ჩავატაროთ მათ, რომ რაღაც სხვა კუთხით შეხედონ, რაღაც დაინტერესდნენ და არა ვთქვათ, რომ ორი კიდურესობა როცა არის, ნაწილი ქუჩაში დგას ახალგაზრდების და ნაწილი კიდევ Facebook-ით ერთობა და გონი ეს უფრო შედეგის მომტანი იქნება. ძირითადად ჩვენ ქალაქში არ არის დასვენებელი ადგილები, გასართობი პარკები, სადაც ახალგაზრდები შევიკრიფებით ერთმანეთს უფრო დაუახლოვდებით. ასევე არ არის კლუბები, არც კინო არ არის გაკეთდეს, მაგალითად პარკი, კინოთეატრი აშენდეს. თუნდაც მაგალითად რამე სპორტული ისეთი წრე არის სპორტული წრეები მაგალითად, მაგრამ სრულიად ვერ იყენებენ და არ არის ისეთი პერსპექტივა, რომ რამე ბევრს უნდა ხციო ახალგაზრდები. გაკეთდეს კინოთეატრი, სადაც ახალგაზრდები შეიძლება და თუნდაც რამე ახალ ფილმს ნახავ. ახალგაზრდების აქტიურობაც ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრი გასართობი არ არის, ანუ ახლა რომ მოვინდომოთ, ჩვენებს შეირნობთ უბრალოდ. ავდივართ მეგობრები, ბრობს შეირნობთ. ღერით, უკრავთ. უკრავთ. კარგი იქნება თუ კინოს გახსნიან, იმიტომ რომ უფრო მეტი გასართობის საშუალება გვექნება ჩვენ თან საინტერესოა, რა ვიცი. გონი ყველას უყვარს ჩვენს თავში ფილმები. საერთოდ არაფერი არ დისკოთეკა და რაღაც ეს თემზე არც არის ამ საშუალება. მოვიაროთ თქვათ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში საუბრობთ უბრალოდ. კონცერტების აღამოები ტარდებოდეს, თუნდაც იყოს დისკოთეკები. ხო, ეს საინტერესო საღამოები ვარ. შეიძლება რაღაც არ იყოს ძალიან გრანდიოზული, მაგრამ რაიმე შემეცნებითი იყოს. შემეცნებითი პროგრამები უფრო კარგი იქნებოდა ჩემი აზრით. დღეს ჩვენ თავებას ჭირდება ნამდვილად.